korupcijas gamo sanktsirabuli მოსამართლეების მოთხოვნით ირაკლი ღარიბაშვილი იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებს ხდება დახურულ ფორმატში, როგორც ამერიკის შავ სიაში მყოფმა ლევან მურუსიძემ განაცხადა. პრემიერ-მინისტრს მიაწვდიან შეერთებული შტატების საელჩოს მხრიდან ზეწოლის კონკრეტულ ფაქტებს. Რატომ ღარიბაშვილს კორუფციაში მხილებული მოსამართლეები ამბობენ, რომ სწორედ მთავრობა არის პასუხისმგებელი ქვეყნის სუვერენიტეტის შენარჩუნებაზე, რომელიც თითქოს დაირღვევა. Audienția am წუთებში უზენაეს სასამართლოში იწყება თეა თეთრაშვილი გააშუქებს ღარიბაშვილისა და კლანის წევრების დღევანდელ კონსულტაციებს. Თეა, ხომ არ გაკეთებულა კომენტარები შეხვედრის დაწყებამდე? Guram, sul oricât este înșevită, premier-ministrul se escortă, uzenează samartul se zoci, dar în arigan schadeba cu premier-ministr, am temesă dacă au șirebi ce hotărâți că bande. Argau că te bia să varaudă ce hotărâți are, George Robitați că volitar am de nimeț ucidați că George Robitați să vă uținobia. Vin da este reba am ce hotărâți. Nu se martle ebitan de justiție, sumacles sapcest eurobitan George Robitar am îngamocenil la să vă media standar în arigan schadeba arga că te bula. Uținobia da este rebian tuara am ce hotărâți. Să sancțiile daisrebătoare, că la sancțiile boli. Mosamarte s-a văraudă ce hotărâze mova Levan Murusitze, rămâmet Khmauriani Gantz de bebiga că ta justiției sumaclesi sapce schdomaze. Mașem de crăcerte bulbaștate ma daut să ma sancție bita Gantz de ghiatrum tkice bule bebist arutgens premier minister simestan dacă au șirebit ramșerte buliști atabi salcio achten de zetolas mazde concretul sacmeptan dacă au șirebit ram tkice bule bebzea sau bar George Robituț nobia Levan მურუსიძეც არ გამოჩენილა, ასევე უცნობია დაესწრება თუ არა კიდევ ერთი სანქცირებული მოსამართლე ირაკლი შენგელია, რომელმაც დღეს გაავრცელა Facebook პოსტი და კიდევ ერთხელ განაცხადა, რომ ის არ შეეგუება იმას, რომ მისი რეპუტაციული მას მიადგა რეპუტაციული ზიანი შეერთებული შტატების მხრიდან და აპირებს, რომ ამერიკის სასამართლოში შეერთებული შტატების მთავრობას უჩივლოს. Მინდა ვაცნობო საზოგადოებას, რომ ვიწყებ აქტიურ მოქმედებას, რათა მივმართო ამერიკის შეერთებული შტატების მართლმსაჯულების შესაბამის ორგანოს და სადავო გავხადოთ ჩემი სანქციების შესახებ უპრეცედენტო, აბსოლუტურად დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება, კორუფციაში ჩაბმის შესახებ უმძიმესი ბრალდებით, რომელიც ჩემი ღირსებისა და რეპუტაციის წინააღმდეგ არის მიმართული. არ ვაპირებ კორუმპირებული სიარლიხთან შეგუებას. ჩემთვის ამერიკის შეერთებული შტატების ვიზა არ არის მთავარი. შესაძლოა საერთოდაც აღარასდროს გამემგზავრო იქ. არამედ მთავარია ღირსების და იმ საქმის რეპუტაციის დაცვა, რაც გამაჩნია მთელი ცხოვრების მანძილზე საკუთარი მოვალეობების, კეთილსინდისიერად და კვალიფიციურად შესრულების შედეგად. Ვინაიდან ჩემი სარჩელის ადრესატი არის ამერიკის შეერთებული შტატების სასამართლო, სარჩელი მას წარედგინება გარკვეულ დროში, მას შემდეგ რაც გადავწყვეტ მისი წარდგენისათვის აუცილებელ ორგანიზაციულ საკითხებს. Დარწმუნებული ვარ, სიმართლე არ დაიკარგება და სრულად აღვიდგენ ჩემს დარღვეულ უფლებებს. Uzenes სასამართლოს შენობაში შეხვედრა პრემიერ-მინისტრსა და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრებს შორის ამ წუთებში იწყება. Შეიძლება ითქვას, რომ ეს არის უპრეცედენტო შემთხვევა, როდესაც აღმასრულებელი ხელისუფლების პირველი პირი ხდება სასამართლო ხელისუფლების პირველ პირებს, როგორ დასრულდება ეს შეხვედრა და რა კონკრეტულ მტკიცებულებებს წარუდგენს, როგორც ლევან მურუსიძე ამბობს, ქვეყნის პრემიერ-მინისტრს ეს ჯორჯ რობიტიც ცნობია. Შეხვედრა არის მედიისთვის დახურული და მხოლოდ დასრულების შემდეგ უკვე აკეთდება კომენტარები მედიის შეკითხვებს, უპასუხებს ირაკლი ღარიბაშვილი და სავარაუდოდ მოსამართლეებიც, რომლებიც ესწრებიან ამ შეხვედრას.